სხვადასხვა ღონისძიებით აღინიშნება დამოუკიდებლობის დღე ქალაქ თელავში. შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი მღებრიშვილი და სასაზღვრო პოლიციის უფროსი დავით ნიკოლეიშვილი ესტუმრა თელავს. მათ დამოუკიდებლობის დღე მიულოცეს ქალაქ თელავის მოსახლეობას. ასევე დაათვალიერეს არსებული ლოკაცია, სადაც სამხედრო ტექნიკის, შეიარაღებისა და აღჭურვილობის გამოფენაა მოწყობილი. Პირველ რიგში სრულიად საქართველოს ულოცავ, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს. პირველ რიგში სრულიად საქართველოს უსურვებ, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს. თითოეულ მოქალაქეს კი უსურვებ ჩვენი ქვეყნის სწრაფ განვითარებას, წინსვლას და გამარჯვებებს. დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრო ჩვენს მოქალაქეებს თელავში მასპინძლობს უსაფრთხო ქალაქში. სასაზღვრო პოლიცია კი წარმოდგენილია სამ ლოკაციაზე, სადაც ველით, როგორც დასრულებს, ასევე ბავშვებს სხვადასხვა სანახაობების უთხით და გამასპინძლებს. გულოცავს სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს, დამოუკიდებლობის თავისუფლების დღეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გადაწყვიტეთ, რომ კახეთის რეგიონიდან, თელავიდან მიგულოცა მთელი საქართველოსთვის დღევანდელი დღე. ჩვენ რო დღევანდელ დღეს ვზეიმობთ, მეური ჩვენი თავმოქალაქის სიცოცხლე და ჯანმრთელობა შეეწირა ამას და მე ამაყი ვარ, რომ დღეს საქართველო დღევანდელ დღეს აღნიშნავს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ტერიტორიების დიდი ნაწილი ოკუპირებულია და წართმეულია, შეიძლება ითქვას. მე მჯერა და ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ საქართველო მალე გამთლიანდება, გაბწყინდება. საქართველო გამთლიანდება არა ომით და სისხლისღვრით, არამედ იმ დიდი სიყვარულის ნოსტალგიით, რომელიც უკვე იგრძნობა ქართველებს, აფხაზებს და ოსებს შორის.